მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს ტელეკომპანია MEGATV-ია, მე გახლავართ თევდორაძე ნანა და დღეს მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმრები. ბატონი David Hoffman-ი, USAIDის მისიის დირექტორის მოადგილე და ქალბატონი ნინო მჭედლიშვილი გახლავთ ჩემი სტუმრები, რომლებსაც მივესალმები აქვე. გამარჯობა ძვირფასო სტუმრებო, დღემშვიდობისა. ძალიან მიხარია რომ პატივი დააგდეთ და გვეწვიეთ. თავს როგორ გრძნობთ? How are you? გამარჯობა. მოგესალმები, მიხარია რომ ქართულად გვესალმებით, განწყობა მითხარით თქვენი. So how is it? What is your mood? Well, first of all, thank you very much for the invitation to be on your show and to speak with you today. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, რომ შესაძლებლობა მომეცა თქვენს გადაცემაში მივიღო მონაწილეობა. And please allow me to congratulate you on two important, I would say, holidays. The first is Kutaisi Day, and for me it's a great honor to be in your wonderful city on its special day. და ნება მომეცით ორი მნიშვნელოვანი დღე მოგილოცოთ. პირველ რიგში ეს არის ქუთაისობა. და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ შესაძლებლობა მაქვს სწორედ ქუთაისობაზე დავესწრო და ვიმყოფებოდე თქვენს ქალაქში. And the second important holiday, as we know, is World Press Freedom Day. And so again, I just would want to, on behalf of my organization and myself, extend the deepest appreciation for the work that you and your colleagues at MEGATV and independent journalists all around the world do every day. და მეორე მოვლენა ეს არის მსოფლიო პრესის თავისუფლების დღე, რომელიც აღინიშნება ხვალ. მე მინდა რომ ყველას მიულოცო ეს დღე, განსაკუთრებით ჟურნალისტებს და რა თქმა უნდა, ჩემი ორგანიზაციის სააგენტოს სახელით, USAIDის სახელით, მინდა ყველას აბსოლუტურად მადლობა გადაგიხადოთ იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ თქვენ და განსაკუთრებით მთელ მსოფლიოში თუ გავითვალისწინებთ, რამდენად მნიშვნელოვანია დამოუკიდებელი მედია და სწორედ თქვენი საქმიანობაც. ძალიან დიდი მადლობა და აქვე იმედს დავიტოვებ, რომ კარგი შთაბეჭდილებებით დატოვებთ ქალაქს და მადლობა მოლოცვისთვის. მოკეთ, ძალიან საპასუხისმგებლო მისიით ბრძანდებით ჩვენთან სტუმრის სტატუსით, ხო, წარმოდგენილები? და გადავიდეთ ცენტრალურ საკითხზე. ძალიან მოკლედ ვფლობთ ინფორმაციას, რომ ახლახან დაიწყეთ პროგრამა, რომელიც საქართველოს ადგილობრივი ხელისუფლების დეცენტრალიზაციის პროცესის მხარდაჭერას ემსახურება. თუ შეიძლება რომ გვიამბოთ აი ამ პროგრამის შესახებ უფრო ფრთხილად და დეტალურად. Absolutely, thank you again. So all of the projects, the new programs that USAID is designing and supporting here in Georgia are focused on improving quality of life. And the program that you're referencing is our USAID local governance program is really focused like a laser on an important issue that impacts the quality of life for people, and that is the quality of local governance. This is municipal government, it's government at the level of towns and villages. For us, this is absolutely critical, and it impacts important services that people use on a daily basis. It could be trash management, solid waste management. It impacts educational opportunities, business development opportunities. So, in a very short answer to your question, we're here actually to sign some memorandum of understanding and cooperation here with actually 4 municipalities. It's Kutaisi, Mestia, Lentehi, and Tikabuli. Yes, thank you. დიახ, USAID-ში ყველა ახალი პროგრამა, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ და საერთოდ ნებისმიერი პროგრამები, რომელსაც ვახორციელებთ, ძირითადად ორიენტირებულია ერთ მთავარ მიზანზე, რომელიც ეხება ადამიანებისთვის, მოსახლეობისთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის, ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში ვიმყოფებით, საერთოდ ცხოვრების პირობების გაუმჯობესებას, ხარისხის გაუმჯობესებას ცხოვრების და სწორედ ეს პროგრამაც, რომელიც ჩვენ სულ ახლახან დავიწყეთ ადგილობრივი
მმართველობის პროგრამა, სწორედ აი ამ ასე ვთქვათ, მისი მთავარი ორიენტირიც სწორედ ეს არის და მიზანსაც ამას ემსახურება, რომ გავაუმჯობესოთ ადგილობრივი მოსახლეობის ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოსახლეობების ცხოვრების ხარისხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მუნიციპალიტეტისთვის, მოსახლეობისთვის. ჩვენ ორიენტირებული ვართ და მთავარია ჩვენთვის, რომ ეს ხდება არა მარტო მუნიციპალიტეტების დონეზე, არამედ მცირე ქალაქების დონეზე და ასევე სოფლების დონეზეც, ანუ მათთან გვაქვს პირდაპირი კავშირი ამ შემთხვევაში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ სერვისებს, რომელსაც გავლენა აქვს თვითონ მოსახლეობაზე, იმ სერვისებს, რომელსაც იყენებენ მოსახლეობა, სწორედ ამ სერვისების გაუმჯობესებას ემსახურება ეს ყველაფერი და ეს არის ყოველდღიურობის გაუმჯობესება ამ ადამიანებისთვის. ჩვენთვის რამდენიმე მაგალითს ჩამოვთვლით, მაგალითად ყოველდღიურობაზე, როდესაც საუბრობთ, ხომ? ეს არის ამ შემთხვევაში თუნდაც ნარჩენების მართვა, გადამუშავება, მყარი ნარჩენების გადამუშავა, ვიცით რომ ამას დიდი გავლენა აქვს მოსახლეობაზე, განათლება, ბიზნესის განვითარება. ეს ყველაფერი, რასაც პირდაპირი კავშირი აქვს თვითონ მოსახლეობაზე და სწორედ დღევანდელ დღეს აქ ჩამოვედით ქუთაისში ამ მიზნით, რომ მოვაწეროთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან, გავაფორმოთ ამ შემთხვევაში მემორანდუმი, თანამშრომლობის მემორანდუმი და ამ ეტაპზე ვამფორმებთ ამ თანამშრომლობის მემორანდუმს 4 მუნიციპალიტეტთან. ესენი არიან ქუთაისი, მესტია, ლენტეხი და ტყიბული. კეთილი. და თავდაპირველად რა პრინციპით შეირჩა ეს მუნიციპალიტეტები? So the selection of these municipalities, and I should just note that there will be 22 of them in all when we finish the process, is actually the result of a multi-month-long process where we do extensive consultations with our partners in central government, in municipal governments around the country, civil society partners, as well as business entities to try and find the right match between municipalities that are willing and able to accept assistance from USAID and USAID's own priorities. So this is something, it's actually quite an investment in time, and we're already grateful for the effort and time that Kutaisi municipality and the other first 4 have invested into this. And I think tomorrow when we sign these memorandums, we will now move to the next stage, which will be some concrete implementation. So just to repeat what I said and emphasize, this was through a competitive process, but it was also open to all municipalities, and it involved lots of input from not only government side, but also non-governmental actors, as I mentioned, business, civil society, and citizens themselves. შერჩევის პროცესზე ახლა მოგახსენებთ, მანამდე უბრალოდ ხას გაუსმევ, რომ მთლიანობაში საბოლოო ჯამში პროექტი განხორციელდება 22 მუნიციპალიტეტში და 22 მუნიციპალიტეტთან გავაფორმებთ მსგავს მემორანდუმებს. მთავარი აქ არის ერთი, რომ ეს შერჩევის პროცესი, რაც ჩვენ ვახსენეთ, იყო საკმაოდ დიდი ხნის სამუშაო პერიოდი მოიცვა ამან. ძალიან ბევრი კონსულტაციების შედეგია, მრავალი კონსულტაციების შედეგი. ეს იმიტომ, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში კონსულტაციებს გავდიოდით საქართველოს როგორც ცენტრალურ მთავრობასთან, ამავე დროს ადგილობრივ მთავრობებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და რა თქმა უნდა ბიზნესის წარმომადგენლებთან. შესაბამისად, აი ის გრძელი პროცესი, რომელსაც ძალიან დიდი პერიოდი მოიცვა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უნდა შესაბამისად ყურადღება მიაქცეს ყველანაირ დეტალს, რაზეც უნდა, ასე ვთქვათ, ვართ ჩვენ ორიენტირებული. ამ შემთხვევაში სწორედ ჩვენი USAID-ის პრიორიტეტი არის ეს, რომ გავითვალისწინოთ ის საჭიროებები, რაც არსებობს ადგილობრივად და მორგებულად იყოს უკვე შედგენილი პროექტიც იმ საჭიროებებზე მორგებულად, რაც სჭირდება თვითონ მუნიციპალიტეტს ადგილობრივ დონეზე. ამ შემთხვევაში ეს ინვესტიციები, რა თქმა უნდა, დროში ჩადებული ინვესტიციები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მადლიერნი ვართ ქუთაისის მუნიციპალიტეტის და ძალიან დიდი მადლობა მათ
მათ და კიდევ 4 მუნიციპალიტეტს, რომლებიც ეხლა ჩვენთან აწერენ ხელს, ხვალე მოხდება სწორედ ეს ხელმოწერა, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება პირველი ეტაპია თვითონ ხელმოწერები და მემორანდუმის გაფორმება, ხოლო შემდეგი ეტაპი არის ყველაზე მთავარი განხორციელება, საკმაოდ ესეთი განხორციელება უნდა მოხდეს ამ პროგრამების. მე ერთ რამეს გავუსვავდი ხანს, რომ ამ შემთხვევაში კონკურენცია, რა თქმა უნდა, იყო, ყველას ქონდა შესაძლებლობა ყველა მუნიციპალიტეტს რომ მიეღოთ მონაწილეობა ამაში, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას თუ რა ჩართულობა იყო წამოსული თვითონ მუნიციპალიტეტებიდან და მათი მზაობა ამ შემთხვევაში და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ამ შემთხვევაში მზაობა მოდიოდა ადგილობრივი მუნიციპალიტეტებიდან თვითონ და მთავრობასთან სწორედ ამ შემთხვევაში აი ასეთი შერჩევითი პროცესით შევარჩიეთ ის 22 მუნიციპალიტეტი, სადაც ვიმუშავებს პროგრამა. მემორანდუმს ეს არის უკვე პირველი ნაბიჯი და როგორც ბრძანეთ, ყველაზე რთული დასაპასუხისმგებლო იწყება შემდეგ. შემდეგი ეტაპი რა იქნება? So, I'm glad you asked that question. The memorandum really establishes the framework for how we're going to cooperate with these initially 4, but eventually 22 municipalities. And what does that mean in very concrete terms? It means that we will initiate a process of working hand in hand with our friends in the municipality, as well as civil society, business, and communities, to start to identify some priority directions, priority topics, because we very much want this project to be driven from the ground up to identify the priorities. We may have some ideas, but nobody knows what Kutaisi needs better than the people, business, and government of Kutaisi itself. So this might be road infrastructure, it might be focusing on other services such as public transportation or waste management, but through this cooperative process, this consultative process, we're going to jointly identify the issues that we're going to work on as we implement these new programs. მოხარული ვარ რომ ეს კითხვა დამისვით, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ფაზაა შემდგომი ეტაპი უკვე. რა თქმა უნდა, მემორანდუმის პროცესში შეირჩევა ის სამუშაო, ასე ვთქვათ, გეგმა და სამუშაოები განხორციელდება რაღაც ჩარჩოების ფარგლებში, რომელიც დაგვაკავშირებს და რომელთანაც სწორედ ამ ჩარჩოების ფარგლებში ვიმუშავებთ 22 მუნიციპალიტეტთან. ამ შემთხვევაში რას ნიშნავს უბრალოდ აი ეს თანამშრომლობა, რას ნიშნავს ეს მუშაობა. ჩვენ ეს არის ესეთი პროცესი, რომელიც საკმაოდ გრძელვადიანი პროცესია და საკმაოდ დიდ ძალისხმევას მოითხოვს. ამ შემთხვევაში მუშაობთ მუნიციპალიტეტები, უნდა ჩაერთონ თვითონ მუნიციპალიტეტი, არასამთავრობო ორგანიზაციები, ბიზნესის წარმომადგენლები, თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა უნდა ჩაერთოს ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, შეიძლება გქონდეს ჩვენი პრიორიტეტები, მაგრამ რეალურად აქ მთავარი არის ერთი რამ, რომ რა სჭირდება თვითონ მოსახლეობას, რა სჭირდება ადგილობრივად მუნიციპალიტეტებს. აი ეს არის ყველაფრის საწყისი ამ შემთხვევაში და იდეაც სწორედ აქედან მომდინარეობს, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება რაღაცა ესე ვთქვათ პროგრამა შევქმნათ, მაგრამ ეს პროგრამა ისე არ იქნება, ეს პროგრამა იქნება იმის საჭიროებების მიხედვით, რაც სჭირდებათ ადგილობრივ მოსახლეობას. ამ შემთხვევაში ქუთაისის მოსახლეობაზეა საუბარი და იმიტომ რომ ჩვენზე უკეთესად ქუთაისის მოსახლეობა მიცის რა არის მათი მთავარი საჭიროებები, ხომ? სწორედ ამიტომ ეს შეიძლება იყოს გზების ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, შეიძლება იყოს რაიმე სხვადასხვა სერვისების გაუმჯობესება, რასაც ადამიანები ჩვეულებრივად ყოველდღიურად ითხოვენ, შეიძლება იყოს ტრანსპორტის, საზოგადოებრივი ტრანსპორტის საკითხები და მრავალი სხვა. ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ ჩვენ ერთობლივად, ჩვენი მხარდაჭერით დავეხმაროთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს და მოსახლეობას, რომ გააკეთონ ის რისი მიღწევაც და გაუმჯობესებაც მათ სჭირდებათ ადგილობრივად.
რეალობა არის ისიც, რომ მოქალაქეების წუხილი ხშირად ადგილობრივ ხელისუფლებას არ ესმის ხოლმე და არ ითვალისწინებს. თქვენ როგორ შეითავსებთ აი ამ რთულ მისიას, როგორ გაართმევთ თავს? The agency now, your agency has. So how would you facilitate this process? So one of the primary objectives that we're going to focus on in this project is really developing dialogue between municipal government, citizens, dialogue between citizens, municipal government, and business community as well, because we understand that local government at the municipal level or at other levels can only really function effectively if you have this feedback loop. If you have this feedback loop where information is exchanged back and forth. Understand local government has a very difficult job. There's a saying we say in America, which is it is where the rubber meets the road. And what that means is that it is the place where higher level policies and laws, some of which might seem quite abstract, get translated into concrete services, policies, and infrastructure that directly impact the quality of life of citizens. So we understand it's not easy. So we have a lot of sympathy for civil servants and others who are working in the municipal government. The goal of our project is to give them the support that they need to be able to effectively deliver services to their own constituents. And part of what makes that possible is this sort of dialogue. So we're going to be looking to build the capacity of local government to seek out, to engage, and to listen to their constituents. It's their neighbors, it's communities, business, civil society, and the others who make Kutaisi such a thriving and lively city. ჩვენი მთავარი მიზანი არის და რასაც რეალურად ფიქრობთ, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის დიალოგის ესე ვთქვათ ფასილიტაცია. ხელი შეუწყოს სწორედ დიალოგს ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტსა და მოქალაქეებს შორის, შეიძლება იყოს მოქალაქეებს, ადგილობრივ მთავრობასა და ბიზნესს შორის. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ადგილობრივ მთავრობას საკმაოდ რთული საქმე აქვს, მათი საქმიანობა არ არის მარტივი. ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს საქმიანობა, რასაც ისინი აკეთებენ, ძალიან მნიშვნელოვანია ამავე დროს, მაგრამ არ არის მარტივი, როგორც თქვით. თუმცა იმისათვის, რომ მათ სწორი ნაბიჯები გადადგან, ამისათვის მათ სჭირდებათ ძალიან ეფექტური ის, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომელიც მოდის თვითონ ადგილობრივი მოსახლეობიდან. ანუ სწორედ ამიტომ არის აუცილებელი ეს დიალოგი, რომ გაცვლა მოხდეს ინფორმაციის ადგილობრივ მოსახლეობასა და მუნიციპალიტეტს შორის და მათ შეძლონ, რომ ერთმანეთს ძალიან მარტივ ენაზე ისაუბრონ, იმიტომ რომ როგორც უკვე ვახსენეთ, არ არის ეს ყველაფერი ისე მარტივი, როგორც ზოგისთვის შეიძლება ჩანდეს. ჩვენ ამერიკაში გვაქვს ესეთი გამოთქმა, rubber meets the road, ანუ ამ შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ თუ რაღაცა ხორციელდება, შეიძლება თეორიულად იყოს უფრო მარტივი, მაგრამ პრაქტიკაში გადატანა ამისი არც ისე მარტივი არ არის. ანუ რისი თქმა გვინდა, რომ ზოგჯერ ფურცელზე და თეორიაში უფრო მარტივია რაღაცის, ასე ვთქვათ, წარმოდგენა, მაგრამ სინამდვილეში უკვე პრაქტიკაში, როდესაც გადაგაქვს ეს ყველაფერი, ხომ არც ისე მარტივი არ არის, როდესაც ფაქტის წინაშე დგები. ანუ სწორედ ამიტომ ჩვენ გვერდში ვდგავართ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს და სწორედ ამიტომ ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება ის სერვისები, რომელსაც ისინი ახორციელებენ ადგილობრივი მოსახლეობისთვის, იყოს სწორედ ამ მოსახლეობაზე გათვლილი და მათი ცხოვრების გაუმჯობესებაზე. აქ საუბარია სამოქალაქო, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტში მომუშავე ადამიანებზეც, მათთვის უნარების გაუმჯობესებაზე, მათთვის ისეთი, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ჩვენი მიზარია, რომ მათ მივაწოდოთ ისეთი, ასე ვთქვათ, გაუზიაროთ მათ ისეთი ცოდნა, რომელიც დაეხმარებათ სწორედ აი ამ დიალოგის წარმოებაში და დაეხმარებათ მათ, რომ გაიუმჯობესონ და შეიქმნან, გაიუმჯობესონ თავიანთი შესაძლებლობები.
შესაძლებლობები ამ შემთხვევაში და უკეთ მოემსახურონ ადგილობრივად მცხოვრებ მოსახლეობას და ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ გავუსმევ ხაზს, რომ სწორედ აი ეს მოქალაქეებზე ორიენტირებულობა, მოქალაქეებთან დიალოგი, ეს არის ძირითადი მთავარი მიზანი ჩვენი, რომ დავეხმაროთ ადგილობრივ მთავრობას აი ამ დიალოგის მარტივად წარმართვაში. რეალურად რომ შევხედოთ, კი, ალბათ საქართველოშიც დაგეთანხმებით, რომ ის რაც იორი შეიძლება იყოს აი ამ ფურცელზე, განხორციელება იყოს რთული, მაგრამ ჩვენ მივდივართ იქ, რომ ხშირად მოქალაქეებს არ სჯერა ადგილობრივი ხელისუფლების, რადგან არის შეგრძნება, რომ ყველაფერი მაინც ცენტრალურ ხელისუფლებაში, თბილისში წყდება. რატომ არის მნიშვნელოვანი ადგილობრივი ხელისუფლების გაძლიერება? Well, local government is absolutely critical to any functioning democracy. As I think I mentioned, it is the face of the state that citizens see on a daily basis in terms of the services they receive or they don't receive, in terms of the local infrastructure, in terms of the accessibility of their local leaders. The quality of life and the quality of the democratic experience most directly depend on the professionalism, transparency, and accountability of local, in this case municipal, government. It's one reason why we as USAID and as friends of the Georgian people are investing so seriously in this particular topic. The government of Georgia has a decentralization strategy. It's active now, but as we both agree, implementation is hard. This is one reason why we're designing this project to go for 5 years, because we understand some of these changes are not going to happen in 1 day or even 2 days, but may take some time to implement. However, we're confident that through our joint investments with local government partners as well as communities and businesses, we'll be able to achieve improvements in the quality of local governance that will not only improve quality of life, but also make cities and municipalities such as Kutaisi more attractive place for investors. And I do want to emphasize this, and that is that the quality of governance, again, the transparency and the professionalism and the accountability of local government is something that is hugely important for investors, both international as well as Georgian. And so by contributing to improved governance, we're confident that we're also not only going to improve services and infrastructure, but also to improve the investment climate to grow the economy here in Kutaisi and other municipalities. როგორც უკვე ვახსენე, ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ადგილობრივი სწორედ ეს მიმართულება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თვითონ ადგილობრივი მთავრობის და მათი ჩართულობა, ადგილობრივი მთავრობა არის რეალურად ძალიან დიდი წვლილი შეაქვთ მათ დემოკრატიაში და დემოკრატიის მშენებლობაში. ისინი არიან ფაქტიურად სახე დემოკრატიისა, ამ შემთხვევაში სახელმწიფოსთან გამომდინარე და ყველასათვის მთელი ქვეყნისთვის ისინი სამაგალითონი არიან ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რეალურად წარმოადგენენ ქვეყნის სახელმწიფოს რეალურ სახეს. თუ როგორიაც ქვეყანა, რამდენად ძლიერია ქვეყანა. სწორედ ამიტომ პირველ რიგში უნდა იყვნენ ადგილობრივი მთავრობა და მოსახლეობა მუნიციპალიტეტების დონეზე უნდა იყვნენ ძლიერები. აქ საუბარია სხვადასხვა სერვისებზე, რომლებსაც მოსახლეობა იღებს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივად განხორციელდეს სხვადასხვა ინიციატივები, ადგილობრივ მთავრობასთან მიესვლებოდას მოსახლეობას ადვილად უფრო წვდომა ქონდეთ და ადვილად შეძლონ ადგილობრივ ლიდერებთან, სწორედ ამ მოსახლეობაზეა საუბარი, ადგილობრივ მოსახლეობას თავისუფლად უნდა შეეძლოს, რომ თავიანთ ლიდერებთან ნებისმიერი საკითხისთვის შეძლონ მისვლა და მათთან საუბარი, რათა გაუმჯობესდეს, ანუ კიდევ ერთხელ ყველაფერს ამას მივყავართ ერთ საკითხამდე, რომ
გაუმჯობესდეს ადგილობრივი მოსახლეობის უბრალოდ ცხოვრების ხარისხი და დონე. ამაზე ეს ყველაფერი კი დამოკიდებულია ადგილობრივი მთავრობის გამჭვირვალობაზე, ანგარიშვალდებულებაზე, იმ საქმიანობაზე, რომელსაც ისინი აკეთებენ, რა თქმა უნდა, კეთილსინდისიერად და ჩვენ სწორედ USAID-ში ამ მიმართულებაზე, სწორედ ამიტომ ვართ ორიენტირებულები, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივ მთავრობამ, ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობამ, ანუ ადგილობრივ მთავრობას ჰქონდეს ეს დეცენტრალიზაცია რეალურად, იმიტომ რომ თქვენთვის ცნობილია, რომ საქართველოს მთავრობამ უკვე მიიღო ეს სტრატეგია, არსებობს დეცენტრალიზაციის შესახებ სტრატეგია და ჩვენ ორივე მხარეები თანხმდებით, რომ კი ბატონო, არის ეს დეცენტრალიზაციის სტრატეგია, მაგრამ ამ სტრატეგიის განხორციელება რთული და სწორედ ამიტომ ეს პროგრამა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ სულ ახლახანს, განხორციელდება 5 წლის განმავლობაში და სწორედ აი ამ პერიოდში შევეცდებით, რომ აი ის ცვლილებები, რასაც მოყვება დეცენტრალიზაციას, აი ამ ცვლილებების განხორციელებაში დავეხმაროთ სწორედ როგორც ადგილობრივ მთავრობას, ასევე მოსახლეობას, იმიტომ რომ ყველა ჩვენგანმა ძალიან კარგად ვიცით რეალურად, რომ 1 და 2 დღეში ეს ცვლილებები შეუძლებელია, რომ მივაღწიოთ, ხომ? მაგრამ აუცილებელიც არ არის ალბათ 5 წლის. 5 წელიც არა, მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი და ერთი რამ, რომ ჩვენ ყველანი თანხმდებით ერთ რაღაცაზე, რომ ადგილობრივ მთავრობამ ერთად, ადგილობრივმა მთავრობამ, ბიზნესმა, ყველამ ერთად ბიზნესის წარმომადგენლმა ასე შემდეგ უნდა ვეცადოთ, რომ სწორედ აი ამ ხარისხის გაუმჯობესება იყოს ორიენტირი ჩვენთვის ყველასთვის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი თვითონ ქუთაისისთვის, მოქალაქეებისთვის? პირველ რიგში იმიტომ, რომ გარდა იმისა, რომ ხარისხი გაუმჯობესდება, საიდან მოხდება ამ ხარისხის გაუმჯობესება? ამ განხორციელების პროცესში მოიზიდავენ უფრო მეტ ინვესტიციებს. ადგილობრივად ეს საუბარი არის მარტო ქუთაისის მთელს ქვეყნის ქვეყნის მასშტაბით არის საუბარი. სწორედ ადგილობრივი მთავრობის გამჭვირვალობა, ანგარიშვალდებულება და ის ფაქტები, რომელიც გააძლიერებს თვითონ ადგილობრივ მთავრობას, შესძენს იმის უნარს ინვესტორებს და მისცემს იმ მესიჯს, გაუგზავნის ინვესტორებს, რომ აი ჩვენთან უკვე შეიძლება თავისუფლად ინვესტიციების განხორციელება. ეს იქნება გზავნილი არა მარტო საერთაშორისო ინვესტორებისთვის, არამედ ადგილობრივი ინვესტორებისთვისაც. შესაბამისად, ადგილობრივად ინვესტიციების მოზიდვა კი გაუმჯობესებს ეკონომიკასაც, ხომ? და ეს სწორედ აი ეს არის მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში, რომ გაუმჯობესდეს ეკონომიური მდგომარეობა ყველასთვის. გასაგებია თქვენ ვზანეთ, რომ პროგრამის ხანგრძლივობა არის 5 წელი, მაგრამ აი ამ 5 წლის განმავლობაში ვინ უზრუნველყოფს, რომ ეგრეთ წოდებული მზედამხედველობა გაუწიოს, როგორ მიდის ამა თუ იმ საკითხის მოგვარება? არ მოყვეს თუნდაც აი ამ ჩართული ხალხის გაზარმაცება. If everything is controlled, that people actually implement everything in a responsible way, how can we control this process? Excellent question. So one of the principles that we follow in all of our programming is maximum transparency. So over the course of these 5 years when we'll be implementing this particular program, we will be actively engaging with communities, civil society, media, and to invite many stakeholders to come and to monitor progress in the program, to hopefully help us celebrate successes when they occur, but also to be able to shine a flashlight onto areas where we may be able to do better or improve. So this is a principle that we not only speak about, we also like to, I would say, demonstrate the same principle in implementing our own programs, including this one focused on local governance. შესანიშნავი კითხვა ნამდვილად ამ შემთხვევაში ჩვენი მთავარი პრინციპი, რაზეც ვართ ორიენტირებული, არის გამჭვირვალობა. ანუ თვითონ ყველაფერი ეს პროცესი უნდა მოხდეს გამჭვირვალედ და რეალურად
თუ არ არის გამჭვირვალე, შესაბამისად ვერც გავაკონტროლებთ ამ პროცესს. როგორც ვახსენეთ, 5 წლის განმავლობაში განხორციელდება ჩვენი პროექტი და ამ ესე ვთქვათ, 5 წლის განმავლობაში ჩვენი აქტივობაში ჩაერთვებიან საზოგადოების წარმომადგენლები, ადგილობრივი თემის წარმომადგენლები, მედია, ამ შემთხვევაში მედიის როლიც მნიშვნელოვანია, არასამთავრობო ორგანიზაციები და ყველა დაინტერესებული მხარე, ვისთვისაც ეს საკითხი არის საჭიროებო და მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ჩვენ ყველანი ერთად გამჭვირვალე პროცესით შევძლებთ, რომ თვალი ვადევნოთ მიმდინარე პროგრესს, თუ როგორ მიმდინარეობს პროგრამები, ერთად აღნიშნოთ და იმედია ამის შესაძლებლობა გვექნება, ერთად აღნიშნოთ ეს წარმატებები, რომელიც მოყვება თვითონ პროგრამას და თუ სადმე იქნება საჭირო, რა თქმა უნდა, რაიმეს გაუმჯობესება, ამასაც მივაქციოთ ყურადღება და სამუშაო პროცესში შევძლოთ, რომ ერთად ვიმუშაოთ რაიმე საკითხის გაუმჯობესებაზეც. სწორედ აი ეს მიზნები გვაქვს ჩვენ დასახული ამ შემთხვევაში. არაჩვეულებრივი მიზნებია და თავად როგორი მოლოდინები აქვს ბატონ დევიდს? Your personal expectation. და რას ელოდება თუნდაც 5 წლის შემდეგ? What do you think will have after 5 years as a result? So we know that as an international partner coming to Kutaisi and other municipalities to partner with the government, that we're not the most important actor here. The most important actor are the municipal governments, communities, businesses, in other words, the people of Kutaisi and these other municipalities. ჩვენ ვიცით, რომ თავარი არ არის საერთაშორისო პარტნიორი და ჩვენი როლი ისეთი მნიშვნელოვანი არ არის ამ შემთხვევაში როგორც ქუთაისის თვითონ ქუთაისლების ადგილობრივების როლი. ჩვენ არ გვინდა რომ ასე ვთქვათ ჩვენ არ გვინდა რომ ვინმე მიცოდეს და იფიქროს რომ ჩვენმა მთავარი წამყვანი აქტორები ამ შემთხვევაში არა. ამ შემთხვევაში მთავარი მონაწილეები ამისი არიან ადგილობრივი მთავრობა, ბიზნესი, მოსახლეობა და ხალხი, ვინც ჩაერთვება პროგრამის განხორციელებაში. And so we understand that real decentralization and the government of Georgia's decentralization strategy is asking for municipal governments and the people who work there to move from what would maybe call their comfort zone or one model of behavior to a qualitatively new relationship with their constituents. We understand, as I mentioned, that that's difficult. So to answer your question, by the end of the 5 years, what we're hoping to do is to be able to provide the support and the training as well as concrete improvements that will help the municipal government here in Kutaisi and other municipalities to fully embrace and to be able to execute this broadened role. Because under decentralization, what this means is, it's important, it means that local governments, so not Tbilisi, local governments will be getting more responsibilities, but also more resources in order to provide services to their constituents. It's a big responsibility, it requires perhaps a new way of thinking, and that's where we and our partners here at USAID, we stand ready to support Kutaisi and other municipalities in taking on this additional responsibility. But we understand that it's going to be difficult. But at the end of the 5 years, what we hope is that our role will be fulfilled and that the key stakeholders in Kutaisi, the municipal government and the people who work there, as well as the communities and business, have adjusted to a new way of interacting with one another, and that in this new model, the quality of the services, the quality and quantity of services will be increased, and the ability of the government to use the resources it has will also be increased. შეიძლება დასმულ კითხვას ამ შემთხვევაში მთავარი და რეალური დეცენტრალიზაცია ამ შემთხვევაში არის საკმაოდ არც ისე მარტივია ამის განხორციელება, როგორც უკვე ვახსენეთ. ამ შემთხვევაში ადგილობრივი მთავრობა უნდა გამოვიდეს თავიანთი კომფორტის ზონიდან. უნდა გამოვიდეს სწორედ ამ კომფორტის ზონიდან და მოერგონ ახალ რეალობას. ამ შემთხვევაში კონდეთ იყვნენ პასუხისმგებელნი და კონდეთ პირდაპირ ურთიერთობა თავიანთ ამომრჩევლებთან. სწორედ ეს არის მთავარი. მთავარი ამ შემთხვევაში
აი რეგიონების დონეზე და არა მარტო თბილისის დონეზე, რა თქმა უნდა. 5 წლის შემდეგ, რას ველით ჩვენი პროგრამა რო დასრულდება, რა თქმა უნდა, ხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ გავახორციელებთ ამ 5 წლის განმავლობაში მოიცავს ტრეინინგებს, ანუ გადამზადება მოხდება იმ საჭიროებებაზე, სადაც სჭირდება მხარდაჭერა ადგილობრივ მთავრობას, გაუმჯობესდება ხარისხი სხვადასხვა მომსახურეობის და ამ შემთხვევაში გაიზრდება სწორედ აი ეს როლი, რომელიც ადგილობრივ მთავრობას გააჩნია. დეცენტრალიზაცია, როგორც ვთქვით უკვე და ვახსენეთ, გულისხმობს, რომ არა თბილისზე იყოს დამოკიდებული ამ შემთხვევაში ადგილობრივ მთავრობა, არამედ ადგილობრივ მთავრობას გარდა იმისა, რომ მათ ექნებათ მეტი პასუხისმგებლობა, უფრო მათ უნდა ჰქონდეთ მეტი რესურსებიც და სწორედ აი ამ რესურსების მართვა და ამ რესურსების მიწოდება, სერვისების, მომსახურეობის მიწოდება უნდა შეძლოს ადგილობრივმა მთავრობამ მოსახლეობისთვის. ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მათ უნდა შეძლონ ახალი ახლებურად, ასე ვთქვათ, უფრო თანამედროვედ ახალ რეალობაზე გადაერთონ და სწორედ აი ასეთი რეალობით მოერგონ არსებულ რეალობას და ეს ეხება, რა თქმა უნდა, არა მარტო ქუთაისს, არამედ ყველა მუნიციპალიტეტზეა საუბარი ამ შემთხვევაში. გვესმის, რომ მარტივი ნამდვილად არ არის ეს პროცესი, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ და იმედი გვაქვს, რომ იმ მხარდაჭერით, რომელსაც ჩვენ 5 წლის განმავლობაში პროგრამის ფარგლებში გაუწევთ ადგილობრივ მთავრობებს, მუნიციპალიტეტებს, და ჩვენი როლიც სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ შევძლებთ სწორედ აი ამ უნარების დავეხმარებით, რომ სწორედ ეს უნარები შეიძინონ ადგილობრივმა მთავრობებმა და ამ შემთხვევაში წამყვან ფაქტორები და წამყვანი, ესე ვთქვათ, როლი ვისაც აქვს, ეს არის თვითონ მთავრობა, მუნიციპალიტეტის ადგილობრივ მთავრობა, საზოგადოება, ბიზნესები, ისინი უნდა მოერგონ ახალ რეალობას და ახალ, ასე ვთქვათ, საშუალება გამოძებნონ, რომ აი ესე ვთქვათ, შეძლონ შეცვალონ და თავად ქონდეთ სურვილი ამ ცვლილებების. მაგრამ ყველაზე მთავარი აქ ერთი რაც უნდა მათ გაითვალისწინონ და რაშიც ჩვენ დავეხმარებით ასევე, რომ მათ უნდა არა მარტო ხარისხის გაუმჯობესებაზე უნდა იზრუნონ, არამედ უნდა რაოდენობრივათაც იმუშაონ და რაც არ არის მარტივი, რა თქმა უნდა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მათი როლი იქნება, მათ ექნებათ იმის საშუალება, რომ გაუმჯობესდეს არა მარტო თვითონ ეს მართლობა, არამედ შეძლონ და მიაწოდონ ისეთი მომსახურეობა, რომელიც მოსახლეობას სჭირდება და ისინი ამისთვის უნდა იყვნენ მზად. დღეისათვის ნელა რომ შევჯერდეთ და შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. გარდა იმისა, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა თანხდებით, რომ საკუთარი კომფორტის ზონიდან უნდა გამოვიდეს, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული რგოლის ჩართულობა, ხო? მედია ახსენეთ, საჯარო სექტორი თუნდაც, ასევე რიგითი მოქალაქეები, ხო? აი რა გზავნილებს დაგვიტოვებს ჩვენ. და როგორც მივხვდი, ზოგადად ამა თუ იმ მუნიციპალიტეტს იდენტური პრობლემები და საჭიროებები გვაქვს და თქვენი პროგრამის გათვალისწინებით იქნება ეს ჩვენ საჭიროებებზე მორგებული, ხო? მეც სწორად გავიგე. The program will be adjusted to our needs and it's coming from the ground up. So what are the messages for us in this case? Well, first of all, a message that I continue to transmit and communicate to all of our friends and stakeholders is thank you for your investment, because as much as USAID is supporting these programs, the program cannot work unless we have equal investments in time, in energy, enthusiasm from municipal government, from communities, from the business sector as well, as you mentioned. All of these stakeholders have to work together to make this work. So that's the first thing I'd say is thank you for the investment. I do confirm what you said in that across the 22 municipalities where we will be working with this program, we are going to be adjusting the program and adjusting its focus
based on the needs assessment, based on what we hear from stakeholders, from local government, from civil society, from the business and communities. So it may end up that some municipalities have the same priorities, but it also might be that they have different priorities, and that's okay as well, because we want to be very flexible. And as I said earlier, we want this to be a program that in some ways is driven from the bottom up and really focuses on the local needs. So if we have that kind of co-investment from our partners, I'm absolutely certain that we're going to succeed at the end of the day in bringing real improvements to the quality of life and public services to Georgian citizens in these 22 municipalities. პირველ რიგში მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა ჩართულ მხარეს, იმიტომ რომ ჩართული მხარეების და მათი ინტერესის გარეშე ამ შემთხვევაში ყველა დაინტერესებულ მხარეზეა საუბარი, მათ მიერ ჩადებული ინვესტიციების და ასე ვთქვათ ძალისხმევის გარეშე შეუძლებელია რომ მსგავსი პროგრამა განხორციელდეს და საუბარია რაზე, რომ თანაბარი ინვესტიციები იქნა ჩადებული, დრო, ენერგია, ენთუზიაზმი და დაინტერესებულ მხარეებზე, როდესაც საუბრობთ, აქ იგულისხმება ადგილობრივი მთავრობა, მოსახლეობა, ბიზნესი, არასამთავრობოები, სამოქალაქო საზოგადოება, ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ და ყველამ ერთად უნდა შევძლოთ, რომ მივაღწიოთ სასურველ შედეგს. ამ შემთხვევაში სწორედ ამიტომ მე მინდა ხაზი გაუსვა და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ ჩართულ ამ პროცესში ჩართულ მონაწილეს და მე როგორც დარწმუნებით დადასტურებით უკვე აღნიშნე ეს ჩვენი აქტივობა და პროგრამა 22 მუნიციპალიტეტში განხორციელდება და თქვენ სწორად ახსენეთ, როდესაც დასვით კითხვა, რომ ჩვენი პროგრამა რეალურად მორგებული იქნება მუნიციპალიტეტების საჭიროებაზე. ანუ ამ შემთხვევაში უკვე ჩატარდა საჭიროების შეფასება, იმ რეალობის შეფასება, რაც სჭირდება მუნიციპალიტეტებს და სწორედ ამის მიხედვით განხორციელდება პროგრამა იმ საჭიროებების მიხედვით, თუ რა არის მნიშვნელოვანი ამა თუ იმ მუნიციპალიტეტისთვის. პროგრამა საკმაოდ ესე ვთქვათ მორგებულია, საკმაოდ მოქნილია ამ შემთხვევაში და ამ ეს მოქნილობა პროგრამის საშუალებას გვაძლევს, რომ ესე ვთქვათ განვახორციელოთ და ეს პროგრამა განხორციელდეს წარმატებულად და ორიენტირებული ვიყოთ ადგილობრივი მოსახლეობის ადგილობრივ საჭიროებებზე და ჩვენი მთავარი მიზანიც არის ეს, რომ საბოლოო ჯამში მივაღწიოთ რეალურ შედეგს და გაუმჯობესდეს მოსახლეობის ცხოვრების ხარისხი. დარწმუნებული ვარ, რომ ამ 5 წლის განმავლობაში აუცილებლად ეწევა ქუთაისს თუნდაც და სურვილი შემთხვევაში ვეპატიჟებით ისევ, რომ პროგრამის მიმდინარეობა შეაჯამოს, რა თქმა უნდა, თუ სურვილი გაუჩნდა. Summarize the implementation of the project, of course, if you have this desire and to come here. Thank you very much. Absolutely, I will be visiting Kutaisi many times. ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მე აუცილებლად ჩამოვა ქუთაისში, ამდენჯერად შევძლებ, რომ ჩამოვიდე და ვესწავლო ქუთაისს. ძალიან დიდი მადლობა სასიამოვნო თქვენი გაცნობა, წარმატებები და დროებით დაგემშვიდობებით ნახვამდის. Thank you. მადლობა თქვენ რომ გვეწიოთ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეისათვის მე უნდა დაგემშვიდობოთ, ასევე გისურვოთ ყოველივე კარგი, განსაკუთრებით გილოცავთ დღევანდელ დღეს მათ ვისაც ქუთაისი, თუ გიყვართ ქუთაისი და ალბათ არ მეგულება არავინ საქართველოში და მის პარკებს გარეთ, ვინც ერთხელ მაინც ეწვია ამ ჯადოსნურად მომაჯადოებელ ქალაქს, რომ არ უყვარდეს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დროებით გემშვიდობებით, კეთილი სორელებით ნახვამდის.